საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დღეს გამართულ ბრიფინგზე ახალი ინიციატივა გააჩერა. მამუკა ბახტაძის განცხადებით, სოციალურად დაუცველი 16 წლამდე ბავშვები და ოჯახები, სადაც ეს ბავშვები იზრდებიან, ხუთჯერ მეტ დახმარებას მიიღებენ. ბახტაძის განმარტებით ეს დახმარება ფულად იქნება და 50 ლარს შეადგენს. ამ დახმარებით ქვეყანაში 140,000 ბავშვი ისარგებლებს. ახალი ინიციატივის მიზანი, როგორც პრემიერმა თქვა, ბავშვების კეთილდღეობა და მათზე ზრუნვაა. დღეს საქართველოში სამწუხაროდ ჯერ კიდევ ბევრია ისეთი ბავშვი, რომელსაც სახელმწიფოსგან განსაკუთრებული ყურადღება და ზრუნვა სჭირდება. ჩვენ მთლიანად ვაცნობიერებთ ამ პასუხისმგებლობას, რომ ბავშვთა სოციალური დაცვის თვალსაზრისით დღემდე არსებული სისტემა არის შესაცვლელი და სწორედ UNICEF-ის რეკომენდაციებზე დაყრდნობით ჩვენ შევიმუშავეთ ახალი სისტემა და შესაბამისად ის იქნება ასახული უკვე მომავალი წლის ბიუჯეტში. შემოგვაქვს მნიშვნელოვანი სიახლე სოციალურად დაუცველი 16 წლამდე ბავშვები და მოზარდები და ოჯახები, სადაც ბავშვები იზრდებიან, მიიღებენ ხუთჯერ მეტ დახმარებას, 50 ლარამდე ავწევთ ჩვენ ამ სოციალურ მხარდაჭერას. შესაბამისად აღნიშნული ინიციატივა შეეხება ჩვენს 140,000-მდე ბავშვს. ჩვენ აქტიურად გავაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ სწორედ ბავშვები იყვნენ დაცული ყველაზე მეტად ჩვენს საზოგადოებაში და მათ ჰქონდეთ განვითარების თანაბარი პირობები და ღირსეული მომავალი.